ის რაც შეეხება მის ქმედებას ქირიას მიმართებაში, საერთოდ უარყოფ ამას, არ მჯერა რა თქმა უნდა. ვინც იცნობს ბიძინა კუჭავას, ამას ვერ დაიჯერებს, რომ ის თავს მოეკლავ და მე. ბიძინა კუჭავას და ვახტან ქირიას ოჯახებს გამოძიებასთან კითხვები აქვთ. საქართველოს ხმის დამფუძნებლის ოჯახის მოთხოვნით ცხედარს ექსპერტიზას და მოუკიდებელი ექსპერტი ჩაუტარებს. კუჭავას ოჯახი თვითმკვლელობის ფაქტს გამორიცხავს. საქმეზე ჯერ არც ექსპერტიზის და არც პროკურატურის დასკვნა არ დადებულა. ბიძინა კუჭავას მეგობარი მამუკა კუჭავა გამოძიებას უნდობლობას უცხადებს და მისი ვერსიით ადამიანი, რომელსაც ფეხის თითი აქვს მოჭრილი და მიკერებული, ვერ გაივლიდა და შემდეგ თავს ვერ მოიკლავდა. თავარ უნდობლობას რა იწევს? გამოძიებას ეს დეტალები, რომ ადამიანს ფეხი აქვს ესნაირად დაზიანებული. არ შეიძლება, რომ ამ კაცმა მერე სიარული მოახერხოს, მანქანაში ჩააჯდეს, წავიდეს, თავი მოიკლავს. გამოძიებასთან კითხვები აქვთ მოკლული პროკურორის ვახტან ქირიას ოჯახის წევრებს. ვახტან ქირიას რძლის რუსუდან პაჭკორიას თქმით, საქმეში ბიძინა კუჭავას გამოჩენა მოულოდნელი იყო. ფაქტები სულ სხვა რაღაცას იმაშვებიან, რაღადებენ და არ ვიცი. ნამდვილად დღემდე მე ვერ გამიგია რა უნდა ყოფილიყო მიზეზი. კუჭავას გამოჩენა, მე მისი მეუღლის კომენტარები არ ვიცი როგორც მოგეხსენებათ, საერთოდ დაგვაბნია და ჩვენ ისედაც არ ქონდა არანაირი ვერსია, არანაირი ინფორმაცია, ვართ სრულ გაურკვევლობაში. მოტივი თუ გაინტერესებს თავს უთავრესი ამ კვლევებში. რა თქმა უნდა მოტივი გაინტერესებს თავისთავად ცხადია, თუმცა ვერანაირ დასკვნას ოჯახის ვერც ერთი წევრი ვერ ვაკეთებთ. შოკირებული ვართ ფაქტით და იმ მოვლენებით, რაც ამას შემდეგ მოყვა. გამოძიებისგან ველოდებით მოტივს. სამეგრელო ზემოსვანეთის საოლქო პროკურორი ვახტან ქირია ორი დღის წინ ქავთარაძის ქუჩაზე ბინაში მოკლული იპოვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მეორე დღეს პროკურორის მკვლელმა საქართველოს ხმის დამფუძნებელმა ბიძინა კუჭავამ სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ბიძინა კუჭავას ჟურნალისტური საქმიანობა 90-იანი წლების დასაწყისში იწყება. საქართველოს ხმის დამფუძნებამდე ის იბერვიზიის გენერალური დირექტორის მოადგილე იყო. გავრცელებული ინფორმაციით კუჭავა აზარტული თამაშებით გატაცებული იყო, მას ერთი პერიოდი აღმოშენებლის ქუჩაზე მდებარე კაზინო ასტორია ეკუთვნოდა. როგორც კუჭავას ახლობლები და ძველი კოლეგები ყვებიან, მას ბევრი მოვალე ჰყავდა. კუჭავას სახელი თბილისში მომხდარ რამდენიმე გახმაურებულ მკვლელობას უკავშირდება. ერთ-ერთი ასეთი მკვლელობა 2009 წლის ნოემბერში უშიშროების ყოფილი მინისტრის თამაზ ნინუასა და მისი მეუღლის ეთერ ნინუას მკვლელობაა. კუჭავას გვარი ნინუების საქმის განხილვის დროს სასამართლოს სხდომაზე ერთ-ერთმა მოწმემ ახსენა. მაშინ ცნობილი იყო, რომ ნინუები ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. შემთხვევის ადგილზე კი, სადაც ანაბეჭდები შეიძლებოდა ყოფილიყო, ციცაკა იყო დაღრილი, რათა კრიმინალისტებს ვერც ანაბეჭდები აიღოთ და სპეციალურად გაწვნილ ძაღლებს სუნის აღება არ შეძლებოდათ. 2007 წელს კი თბილისში ვაკეში მოკლული იპოვეს აზარტული მოთამაშის გოჩა მაღალთაძის სხედარი. ნინუებისა და მაღალთაძის მკვლელობის ხელწერა იდენტური იყო. მაღალთაძის სხეულიდანაც იმ უიშვიათესი იარაღის მასრა მოიღეს, რაც ნინუებთან ოთახშიც ანალოგიური ვითარება აღმოაჩინეს. მოყრილი ციცაკა და ჩართული ელექტროგამათბობელი. მაღალთაძის მკვლელობა დღემდე გაუხსნელია და უცნობია მისი მკვლელობის მიზეზიც. ერთ-ერთი მოქალაქის ასევე აზარტული მოთამაშის და ერთ-ერთი პირველი კაზინოს ფლობელის ვაჟა ნუცუბიძის ჩვენება. გოჩა მაღალთაძე მოთამაშე იყო. ამ ვითარებაში გავიცანი და საქმეში ერთად ვიყავით. კაზინო ჰქონდა გუგულასთან ერთად. ბიძინა კუჭავას $50,000 და მერაბ ჯორდანიას $79,000 მოუგო. ჯორდანიამ შემოთვალა, რომ თურქეთის ვალში გაარასხოდა. კუჭავა დაიკარგა, მერე თქვა, რომ ისე ვითამაშა გოჩასთან და მოუგო. ეს რომ ასე ყოფილიყო მეცოდინებოდა. კუჭავას ეს ფული მისატანი აქვს მის ოჯახში. 2007 წლის მაისში გოჩა ვაკეში ნაქირავე ბინაში მოკლული იპოვეს. ბიძინა კუჭავა წლების მანძილზე კიევში ცხოვრობდა. 2012 წლის არჩევნების შემდეგ ის საქართველოში დაბრუნდა.